ნაკეთობის დროსაც სულ რამდენიმე წუთის წინ ფიზიკური დაპირისპირება მოხდა დაჩი ბერაიასა და რომან გოცირიძეს შორის. როგორც მხარეები განმარტავენ, ამის მიზეზი იყო სიტყვიერი დაპირისპირებით დაწყებული უთანხმოება. Კერძოდ დაჩი ბერაია ამბობს, რომ მას რომან გოცირიძე მიაყენა სიტყვიერი შეურად ოფა გინებას ჰქონდა ადგილი დაჩი ბერაიას მისამართით, რის შემდეგაც, როგორც ის ამბობს, მიმართა რომან გოცირიძეს, რომ მამისტოლა კაცია და მას ვერ შეაგინებდა საპასუხოდ. მაგრამ როგორც